კანცელარიის დაცვის უფროსი ვარო, ჩამოვიდა პლაკატის გაშლას გვიშლიდა, გაშლაში ხელს. ერთი რამე აღარ უნდა ახსოვდეს ქართულ საზოგადოებას. მაშინ როდესაც კანცელარიის წინ იყო უზარმაზარი ღობეები, ეს ღობეები იმიტომ მოიშალა, რომ აქ მოქალაქეები თავისუფლად მოსულიყვნენ და გამოეხადა თავიანთი აზრი. Ანუ მიხვდეთ, რა ინახოთ. Რა შეიძლება დღევანდელ აქციას სლოგანი აქციისა, ყველაფერზე მეტყველებს, ჩვენ არ გვინდა შევიდეთ ევროპაში და იმავდროულად პოლიტრეპრესიების და პოლიტიკური დევნის ქვეყანა ვიყოთ. არ შეიძლება ხელისუფლება ერთი ხელით ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას ხელს აწერდეს, ხოლო მეორე ხელით დემოკრატიულ ფასეულობებს აღჭურდეს. ჩვენი თავარი იარაღი არის არჩევნები, მაგრამ ასევე ჩვენი თავარი იარაღი არის ესეც შეკრება. აქციების გამართვა და თავისუფლების იმის შეხსენება, რომ სიცილი ასეთ ხდება. სიცილი და საქართველო არ იმსახურებს ასეთ მდგომარეობას, როგორიც არის დღეს, რომ საქართველო უნდა მიიღოს წინ და საქართველო არ უნდა იყოს მსხვერპლი პოლიტიკური შურისძიების, არ უნდა იყოს მსხვერპლი აგარისტორების და არ უნდა იყოს მუდმივი ანტიკური დაპირისპირების. ჩვენ ყველანი მიზეიმე ორი დღის წინ ის, რომ საქართველომ გადადგა რაბიჯი ევროპისკენ. და ერთ-ერთმა ჟურნალისტმა ჰკითხა, რომ თავრობის ერთ-ერთ წარმომადგენელი უახლოს დავასახელებ, რომ გაკვირვებული კითხულობდა ირონით, რა ზეიმობენ ნეტარ. ხელი ხო ჩვენ მოვაწერეთ. კარგად დააკვირვით ამ კითხვას. ამ ხალხს არ ესმის და არ შეუძლიათ იმის გაგება, რომ ჩვენ გვაინტერესებს და თქვენთან ერთად გვაინტერესებს ამ ქვეყნის მომავალი. და ის მიმოაწერს ხელს დოკუმენტს ამ თავს. ორი დღე ვერ მოიწვიეს ამ ზეიმის შემდეგ. ორი დღე და დაუბრუნდნენ იმას, ვისი კეთებაც ჭყალებში გარგადიციას. დაკითხოზე დაბარება და დევნა იმათი, ვისიც ეშინია განსაკუთრებით დიდი უგულავასი. მომისმინე, რომ თურმე ეს ყველაფერი იმიტომ დავიწყეთ, რომ ოპერატიული ინფორმაცია მიიღო გამოძიებამ და მთავრობა, რომ მე თითქოს ქვეყნიდან წასვლას ვაპირებ. აი აქვე საჯარო, მათ გასაგონად, აი მიხტიოლოგის გასაგონადაც და პირველ რიგში ყველა თქვენთაგან ის გასაგონად ვამბობ. მოუკვდები და ფეხს არ მოვიცვი და ამათ არ შევარჩენ აი ამ ქვეყნის ხელიხელ ნაგოგმარები ქვეყნის განადგურება. მე მიჩვენია სიკვდილი, ვიდრე გავიწესო და წავიდე და მე ამას ვალაპარაკო. აგერ ნახავ, ბოლომდე ვიწვევი, ბოლომდე, მანამ, სანამ არ დავამტკიცა ჩვენ სიმართლეს და მანამ, სანამ, ეს დიდი მადლობა ყველა თანადგომისთვის. ჩვენი ძალა, მეგობრებო, არის ერთობაში.